Specialure gamoşa bit çöni sevpir da per eterşi ubrunda bit bolu monetseme bit global tevism globalo başı arse boli da umontajı beli satelitori antene bit daka dağı boli ya Tbilisi, Santradiyaşı, Kobuleçi, Teloşi da ramdenime cotisin cnobili xtebarom xvarli sopişi çevid ne samartal damcolebi. Rahteba Tbilisi elita burçi, anu ik sada sicari saputuelze, kongratuli satkobi iqo gamoqopili global tevism globalo başı arse boli satelitori antene bistuiz. Malxas çkaduva muşaobs elita burçtan, sada tamdrom derçebi an polizelebi malxas რავითარება ამ დროისთვის ელიტაბურჯის თბილისის ოფისთან. რამდენიმე წუთის წინ ელიტაბურჯის ტერიტორიიდან გამოვიდა ადვოკატი, რომელმაც განაცხადა, რომ მას მიუხედავად იმისა, რომ არაერთი მცდელობა ჰქონდა დასწრებოდა საგამოძიებო სტრუქტურების წარმომადგენელთა ქმედებას, მას ამის საშუალება არ მისცეს. ვახტანგ გაგნიძე ჩვენთან ინტერვიუში ამბობს, რომ მისთვის წარმოუდგენელია, რომ სასამართლო განჩინება, რომელსაც ხელს არ აწერს მოსამართლე და მასზე არ არის ოფიციალური ბეჭედი დატანილი, სწორედ ამის საფუძველზე მოხდა გლობალ კონტაქტ კონსტანტილგის კუთვნილი საწყობის დაყადაღება. ჩვენ ვრცელ ინტერვიუს მასთან ჩაწერილ რამდენიმე წუთის წინ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ჩვენ მალხაზ ჩკადუას მიერ ჩაწერილ ინტერვიუს რამდენიმე წუთში გამოშვების მსვლელობისას შემოგთავაზებთ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დაახლოებით სამი საათის წინ დაიწყო დაყადაღების პროცედურა გლობალ ტევის სატელიტური ანტენების. მოვლენები შეიძლება ითქვას, რომ ჯაჭვისებურად ვითარდებოდა. თავდაპირველად სამართალდამცველები შევიდნენ ელიტაბურჩი, იქ სადაც კონკრეტული საიჯარო ხელშეკრულების საფუძველზე ტერიტორია საწყობი არის გამოყოფილი სატელიტური ანტენებისთვის. ამის შემდეგ უკვე სამართალდამცველები გამოჩნდნენ სამტრედის, შემდეგ ქობულეთის ოფისებში, ცოტა ხნის წინ პოლიციელები შევიდნენ აგრეთვე თელავში და ყვარლის ოფისებს ვრცელდება ცნობა, რომ იქაც სამართალდამცველები არიან შესულები და სატელიტური ანტენების დაყადაღების პროცესს აღასრულებენ. ვითარება ყველგან არის ერთი და იგივე და ანალოგიური, ანუ თანამშრომლების ძალიან დიდ ნაწილს, აგრეთვე ჟურნალისტებს, ადვოკატებს, იურისტებს, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს არაძლევენ პოლიციელები იმის საშუალებას, რომ შევიდნენ შენობაში და კონკრეტულად საგამოძიებო მოქმედებებს დაესწრონ. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი იმ სასამართლო განჩინებებში, რომ სადაც წერია, რომ დაყადაღება უნდა მოხდეს ამ სატელიტური ანტენების, ამ განჩინებაში არსად არ არის მოსამართლის ხელმოწერა. აგრეთვე ამ განჩინებას თან არ ახლავს ბეჭედი. გლობალ ტევის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს არის იურიდიულ ძალას მოკლებული დოკუმენტი და შესაბამისად ის სამართლებრივ საფუძველს არის მოკლებული. ჩვენ ისევ დაუბრუნდებით მალხაზ ჩკადუას, ელიტაბურჯის თბილისის ოფისს. მალხაზ, ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ხარ, დაგისმენთ. ასევე რამდენიმე წუთის წინ საიას ადვოკატები, რომლებიც მოსულები იყვნენ სპეციალური ორდერით, რათა შეემოწმებინათ რა ქმედებებს ასრულებდნენ სამართალდამცავი სტრუქტურის წარმომადგენლები, ისინი შეუშვეს ტერიტორიაზე. ეს რამდენიმე წუთის წინ მოხდა. საიას ამ შემთხვევაში წარმოადგენს ორი ადვოკატი, ეს გახლავთ კახა კოჟორიძე და გაგი მოსიაშვილი. ასევე ელიტაბურჯის კუთვნილი ტერიტორია რამდენიმე წუთის წინ დატოვა მისმა ერთ-ერთმა თანამშრომელმა, რომან ივანიშვილმა, რომელიც მოგვიყვება, თუ როგორ შევიდნენ სამართალდამცავი სტრუქტურების წარმომადგენლები ელიტაბურჯის ტერიტორიაზე. ბატონო, მომა დაახლოებით რა დროისთვის შევიდნენ და რა გიქრეს? ეს იქნებოდა, მე მგონი 4-ის ნახევარი, თუ არ ვსწრებ. შემოვიდნენ, ვაასრულებდით ბეტონის სამუშაოებს და დაგვანებებია თავი რა. ახლა ელიტაბურჯის მუშაობა მთლიანად პარალიზებულია? ჩერებულია, კი. აქ ჩვენ თქვენი ხელმძღვანელი პირებიც გვესაუბრებდნენ, ისინი ამბობდნენ, რომ გარკვეულ ზარალზე არის საუბარი. რამდენი ადამიანი მუშაობს ელიტაბურჯში დაახლოებით თქვენი? დაახლოებით ერთი, მე მგონი 500-მდე, მე რაც ვიცი და შეიძლება მეტია, ნაკლები არ არის. ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც შიგნით შევიდა, ამტკიცებდა, რომ პოლიციელთა მხრიდან იყო გარკვეული ფიზიკური შეურაცხყოფა, ნამდვილად ადასტურებს. არა, არა, მე არ დამინახია, მაგას ვერ ვიტყვი. მე ცალკე ტერიტორია მქონდა და იქ მუშაობდი, სადაც ბეტონის სამუშაოებს ვასრულებდი. იქ მასეთი არავითარი ზედმეტი არაფერი არ მოხდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა ელიტაბურჯის თანამშრომელი რომან ივანიშვილი. ჩვენ ასევე საშუალება გვაქვს, რომ გავესაუბროთ საქართველოს პარლამენტის წევრს ბეჟან ხურციძეს, რომელიც აქ მის კოლეგებთან ერთად მოვიდა რამდენიმე წუთის წინ და ჩვენ შეგვიძლია მას რამდენიმე კითხვა დაუსვათ. ბატონო ბეჟან, თქვენ პირველი პარლამენტარი არ ხართ, რომელიც მოვიდა ელიტაბურჯის ტერიტორიაზე. საიდან გაიგეთ ინფორმაცია და ზოგადად რა ინფორმაციას ფლობთ, რა ხდება შიგნით? არა, მე კასპში გახდეთ ნაგდალოზე და რადიოში მაესტროზე გავიგე, რომ ეს ხდება და პირდაპირ გამოეშური აქ მოვედი და მაინტერესებდა, ჯერ დამეფიქსირებია ჩემი აზრი, რა ხდება საერთოდ და ვენახა, რომ რა არის, ვინ არის მოსულები. ახლა მე თუ მკითხავს კაცი, მე ვფიქრობ აქ უნდა იყოს ნახევარი თბილისი უკვე მოსული,
იმიტომ რაც შერჩა ამ ხელისუფლებას იმედის დარბევის დროს და მე საერთოდ წართმევით შერჩათ. ახლა ეს უნდა შერჩათ. ხო ციცინათელას შევიდნენ, ხობულეთში რა უნდა ციცინათელაში, ვანში, ჩემ რაიონში, ზეინდარ სოფელში, სოფელ ზეინდარში განთავსებული ხო ჯგუფი, რომელიც გავდა ამ ანტენებს, შესულან იქ საწყობი დაურბევიათ, ნუ დაუყადაღებიათ პროსორა, ნუ რა არის ესე ასგავს. ახლა მე რას უყურებ, ვიცით, მე ვფიქრობ, რომ ქათამის მარო ჩხრიკადას თავის დასაკლავიდანა გამოჩხრია, ამას ჩხრიკავს ხელისუფლება. ესეთი სიტუაცია რაც ახლა ხდება, აბსოლუტურად აქეთკენ მიდის, ხო? და არაფერს არ ერიდებიან და მე ვფიქრობ, სულ არ არის გლობალ ტივის ანტენების დადგმა საჭირო. უნდა გამოვიდეს ხალხი და მოითხოვოს პირველი არხი საზოგადოებრივი არხი არის ხალხის. მოითხოვოს ოპოზიციისთვის ნახევარი დროს მიცემა. პირდაპირ პირველი არხის მაუწყებლობა ვრცელდება მთელ საქართველოს და უნდა გადაცემ მთელ საქართველოს. რაც არის, როგორც არის, რა უნდა ხელისუფლებას მათი ტყუილებზე აგებული ცხოვრება არის უკვე 8 წელია და რა უნდა ოპოზიციას? რას თავაზობს ხალხი? ხალხს ოპოზიცია რას თავაზობს? ხელისუფლება უკვე 8 წელია. საქმით რას აკეთებს? რა თქმა უნდა, ყველა მცადეთ ერთად ვართ დეპუტატები დიმიტრიალ ორთქიფანიძე აქ კარლუალი გოპალიანი მინ შეგიშვებს ტერიტორიაზე არა მარტო მე შემიშვებენ არავის არ შეუშვებენ და ამიტომ დგევართ ახლა აქა უმცირესობაში ვატყობ მე და უყურებ ამათ ესე იგი განუკითხავ მოქმედებებს და სანამდე უნდა გაგრძელდეს ესა კიდევ მიმეორებ უნდა საზოგადოებამ შეიყაროს და პირველ არხზე აქ არ უნდა მოვიდეთ. ახლა პირველ არხზე მივიდეთ და მოვითხოვოთ, რომ ესე იგი მოგცენ ოპოზიციას დრო გაგვიყონ შუაზე და ხელისუფლება მოახსენოს თავის დამოკიდებულება და ოპოზიციამ თავის დამოკიდებულება. ეს არის სამართლიანობის რაღაც აღდგენის დასაწყისი იქნება, ეგარი მთავარი. ეთილე, დიდი მადლობა ბატონი ბეჟანხურთიძე საქართველოს პარლამენტის წევრი საუბრობ და პირდაპირ ეთერში. ჩვენ ასევე საშუალება გვაქვს გავსაუბროთ რეჟისორს ბატონ გოგი ქავთარაძეს, რომელიც აქ შემთხვევის ადგილზე ელიდაბურჯის ტერიტორიაზე მოვიდა დაახლოებით რამდენიმე წუთის წინ. ბატონ გოგი, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, მოგესალმებით ინოგრაციის დრო, მადლობა რომ პირდაპირ ეთერში დაგვთანხმდით. თქვენ რა მოგვიყვანეთ? ვიცით რა შეასრულოთ, როცა მე მესმოდა ეს დღეები, რომ დააღება უცნაურად რაღაცას დავლუქავთ, რაღაცას ამბობენ, ხო მე მაინც არ დავიძერე, იმიტომ რომ არსებობს რაღაც სამართლებრივი მხარე და აქ კიდე არავითარი ლოგიკა არ არის, არაფერს არ შეიძლება ეს მიეცეროს. ეს არის რაღაცა ძალიან ცუდი გზავნილი საზოგადოებისადმი. არ შეიძლება ეს დამთავრდეს ნორმალურად. და მე ისევ და ისევ გამოდის, რომ საზოგადოება არის დამნაშავე და არა ხელისუფლება. ეს არის ჩემთვის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. ხო არ გასაუბრები ხართ კოლეგებს, ისინი ხო არაპირებენ თქვენ რომ შემოგიერთ? არა, პირდაპირ ესე რომ ვიყავი და ზესტაფონში ვიყავი ჩემ საქმესთან დაკავშირებით და მოედი ჩავწერ ტელევიზორ ფუსფროსურას დამიძახეს ოჯახის წევრებს და ვერავის ვერაფერი ვერ უთხარი, ვერ მოასწარ. მე ვგრძნობ, რომ რაღაცა ცუდი შეიძლება მოხდეს. ეთილი, ჩვენ მაინც უკეთესი იმედი ვიქონიო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გოგი. ძალიან საერთოდ უნდა გქონდეს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მე 9 არხის პირდაპირ ეთერში საუბრობდა რეჟისორი გოგი ქავთარაძე, რაც შეეხება სიტუაციას, რომელიც აქ არის ელიდაბურჯის მიმდებარე ტერიტორიაზე. ის არ იცვლება, უბრალოდ ერთადერთი სიახლე, რაც ამ ხნის განმავლობაში მოხდა, ის რომ თითქმის 1 საათიანი ლოდინის შემდეგ საიას ადვოკატები შეუშვეს საგამოძიებო სტრუქტურების წარმომადგენლებმა, უფრო სამართალ დამცველებმა. ისინი სავარაუდოდ ეძებიან იმ ქმედებას, რომელსაც ახორციელებენ დღეს სასამართლო განჩინების საფუძველზე სამართალ დამცველების სტრუქტურის წარმომადგენლები. თამთა მადლობთ მალხაზეს, იყო მალხაზ ჩკადოა და პირდაპირ ჩართვა ელიტაბურჯის თბილისის ოფისიდან. ძალიან საინტერესო ალბათ რა სიტყვიან ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლები, რომლებიც ჩვენობას დატოვებდნენ. ჩვენ ბუნებრივია მათ კომენტარებს სპეციალური გამოშვების მსვლელობისას რამდენიმე წუთში, როგორც კი ისინი შენობიდან გამოვლენ, შემოგთავაზებთ.